ბინაში ახალგაზრდა ქალი გარდაცვლილი იპოვეს. მეზობლების თქმით, მათ ხმაური გაიგეს და პოლიცია გამოიძახეს. მათივე თქმით, ქალს ყელის არეში ჭრილობა სავარაუდოდ ცივი იარაღით მიაყენეს. ადგილზე მისულ სამართალდამცველებს 30 წლამდე ქალი გარდაცვლილი დახვდათ. ფაქტზე გამოძიება განზრახ მკვლელობის მუხლით დაიწყო. Ამბობენ, რომ არის ცივი იარაღით მიღებული ჭრილობა. Მან შეიძლებოდა ეს ყოფილიყო შესაძლო ძალადობის ფაქტი, უბრალოდ ეს ვივარაუდე და ჩემი პირველი რეაქცია იყო, რომ ჩავსულიყავი დამეკაპუნა კარზე და დავკონტაქტებოდი, რომ თუ შესაძლებლობა მქონდა სიტუაცია გამენეიტრალებინა.